მე აყვანილი შვილი ვარ თუ ნამდვილად შენი შვილი ვარ მე? არ ვიცი. აი ეს არის საოცრება, დღემდე არ ვიცი რატო ვკითხე. აბსოლუტურად სხვაგან მქონდა ფიქრები მიმართული და ალბათ ეს ქვეცნობიერში რომ ილექება ბავშვობიდან. თან ბავშვთა სახლში ვიყავი ერთი წელი და სულ მაინტერესებს ხოლმე იქ როგორ ვიყავი, ვინ მივლიდა, რა ხდებოდა. და აი უბრალოდ არსაიდან ვკითხე. და მიპასუხა კი. ამასაც კი არ ველოდი. აი იმ წამს რაც მესაუბრა, ეგრევე ადგა, გამომიტანა რაღაც საბუთები, ძველებური დაბადების მოწმობის მსგავსი რაღაც და აი შოკში ვიყავი. ოღონდ ის პროცესი, რაც მესაუბრა, არ მახსოვს. იმის მერე ხუთჯერ მოვაყოლე. და აი ყოველ ჯერზე მიჭირდა ამის დაჯერება. იმდენად არ მინდოდა. იმიტომ რომ იმდენად შესიცხორცებული ვიყავით ერთმანეთთან მე და ჩემი მშობლები, რომ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ აყვანილი ვიყავი.